ოღონდ მეტილება რო ვიწებ ლაპარაკს და ფიქრობ ალახიშვილის ქუჩაზე წლები ამ ცხოვრობთ აქ დემობილები ვარ რაც აქ დაიწყე მის ჩამოწვიხა რაც ჩამრთელობისთვის მავნებელი არის დედაჩემი დაავადდა და ახლა მიწევს ბათუმში რეანიმაციაში და იქნებ რამინაირად მოახერხო და ხალხს გაუწიო ჯანდაცვის ფრიბო მსახურეობა გამოიკვლიო ყველა და შემდგომ მოხდეს თუ მართლა ესეთი საშიში მდგომარეობაა ჩვენს მოსახლეობას მიიღეთ ზომები ან გაგვასახლეთ აქიდან ან რაღაც დახმარების სახით გამოყავით თუ ასეთი კარგი მთავრობა ხართ მაშინ დაგვიდექით გვერდში და როცა ხმები მინდათ მაშინ კი მოდიხართ და ითხოვთ ჩვენგან ხმებს